habe die Ehre, Sie zu begrüßen. Zusammen mit den Soldaten der georgischen Abwehrkompanie zu üben und auszubilden. 2016 geplant haben und dann im Frühjahr diese Fähigkeit weiter auszubauen, zu vertiefen. სწავლება მნიშვნელოვანია საქართველოს შეიარაღებული ძალებისთვის, ქვედანა ოფი უკვე ერთებედაცვის ასეული მესამე ეტაპია მომზადების, რაც ძალიან წარმატებით დამთავრდა სწავლების ეს მესამე პროცესი. ქვედანა ოფი მზადარი უკვე შეისწავლა ტექნიკასთან არსებული მიდგომების საშუალებები. მზადარის ქვედანა ოფი ყველა იმ გამოწვევების წინააღმდეგ, რაც რადიაციული ქიმიური საფრთხებიდან გამომდინარე დავალებებს შეიცავს. Radioaktivul chimiuri da biologiuri datuși aseulistuis, germanis, rkbus colis instructorevis hemzvanelobit, saulebis mesame etapi dasrulda. Gushin shema jamebelis sauleba chatar da sadats kartulma samkhedro musamsakhureebma, is tsodna gamoavlines, rats ori tslis ganmavlobashi germanis sheiaragebuli zalebis tsarmadgenlebisgan miiges. Kartveli jariskatsebi didi shemartebita da magali motivatsiit mokmedebdnen. Mat natlad gvichvenes rom teknikis, specialuri, sadekontaminatsio სატვირთო ავტომანქანების სწორად გამოყენების უნარებს სათანადოდ ფლობენ. რადიოაქტიურ ქიმიურ და ბიოლოგიურ თავდაცვის სფეროში ცოდნის გაღრმავება და გამოცდილების მიღება დღეს მთელ მსოფლიოში მნიშვნელოვანია. ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ შესაძლებლობა მოგვეცა ამ სფეროში გამოცდილება ქართველი სამხედროებისთვის გაგვეზიარებინა. იმედი მაქვს, სწავლებების კუთხით ჩვენი მჭიდრო თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება.